ეს არის ჩემი თიმი. მაგრამ დღეს ავაპგრეიდებ და უყურეთ. ბუმ. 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 უკება. მაიცა, კი მაგრამ ეხლა. ჰა. რანდას იყოს ეს? მაგარი ხა. არის ჩემი თიმი. დი მარკო 106-იანი, გაბრიელი 105-იანი, ლივაკოვიჩი 106-იანი, ლუკება 105-იანი, პაბლო მაფეო 103-იანი, 101-იანი, ბეკემი 105-იანი, ნორი 106-იანი, სკოულსი 107-იანი, ჰაზარდი და 110-იანი პაპი პა მაისა რა ხო? პაპი აწერია, მაგრამ ამას რაღაც კიდე ქვია ხო? რაღაც კიდე რაღაც რაღაცა. აა დავჭერ. ჟან-პიერ პაპა. პაპინი ქვია, მაგრამ პაპას ეძახიან ჩემ და რაფინია 105-იანი. ამ მაგარი თიმია ჩემი. ძალიან ძალიან მაგარია. უცებ მექნება გაჩვენებთ აგერ. და ჯერ კი მექნება და შეიძლება ეს 7 რეიტინგზე მაგის გამო შევიდე. სად არის? არა, ის არა, ის არა, ის არა, ის არა. 8.7. 8.7. მაგრამ აქანე მთლიანი ლეველები გავიარე. ეხლა დამრჩება ფრანკ ლამპარდის და ეს ჯანდება და ავიღებ რეალ მადრიდის მაიკას, იმისთვის კიდევ ვაგროვებ. ნუ ჰირო კრონიკლს შევიდი და მაქვს მე 90 კოინი. ჰირო აკადემია შევიდეთ. უყურეთ, მე მაქვს უყურე ზემოთ აგებუბთი რომ მაქვს, აი და აი ეს არის. მეგობრებო, აი ეს ტოკენები მაქვს 90. და მაგ ტოკენების მაგიტომ შემიძლია გავხსნა, ავიღო აქედან რომელიმეც მინდა. მე უკვე ავიღე ჰაზარდი. ავიღე უკვე 106-იანი ხო 107-იანი მყავს და მე უნდა ავიღო მაიკონი. უცებ ავიღე, ძალიან ახლოს ვარ. აი ერთი ცალი ის მინდა და всё, აი ავიღე მაიკონს. მაიკონი ძალიან მაგარი დამცველია, თან პაბლო მაფეო რომ ყავს მაგის ღირად მეყოლება მაიკონი ძალიან მაგარი დამცველი. და მერე კიდე შევაგროვ, შეიძლება შევაგროვო იაია ტურეზე და ასეა და მადლობთ მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და დალაიქეთ ეს ვიდეო და დასაბსკრაიბეთ ეს ვიდეო. კარგად.